სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ძმანო და დანო, მეოთხე კვირაა დიდი მარხვისა, ამ დღეს იხსენიება უდიდესი წმინდა მამის, უდიდესი ასკეტის, მეორე მოსე წოდებული, ახალ მოსე წოდებული ღირსი იოანე სინელის ხსენება დღეს, რომელმაც დაწერა სასწაული წიგნი, სულიერი წიგნი, რომელსაც ჰქვია კიბე, ბერძნულად კლემაქსი. და ეს სასწაული წიგნია, იცით თქვენ, და აი როგორც წარმოვიდგინოთ, ეხლა რომ ჯურღმულში რომ იყო და იქ იყოს გველები, ღრიანკელები, გველეშაპები, ყველაფერი, რასაც კი წარმოვიდგენთ სულ ფანტაზიითაც და რეალურად რაც არსებობს, ეს ქვეწარმავლები, და წარმოიდგინე, რომ გამოსავალი არ არის და ნახე კიბე, დიდი კიბე ამ ორმოში და როგორ დიდი სიხარული დაგეუფლება და ამოხვედი ამ კიბი. აი ზუსტად ასე იოანეს ეს სინელის ამ უდიდესი მამის ეს წიგნი კიბე, ძმანო და დანო, აღმომყვანებელია ჩვენი იმ ცოდვის ჯურღმულში, რომ ვიმყოფები ჩვენ ცოდვების გამო და რომ უფრო დიდი და საშიში ღრიანკლები და გველები და გველეშაპები ჭამენ და გვერევიან და უფრო მძიმე სურათია, ვიდრე ის ამდვილი ორმო გველებითა და ღრიანკლებით სავსე, უფრო მძიმე მდგომარეობაში ვარ და აი ეს კიბე ქშველის, ეს დიდებული წიგნი ქშველის, ძმანო და დანო, და ამ დიდებულ წიგს ამოვყავართ და მართლაც კიბეს, სულიერ კიბეს ამ ცოდვის ჯურღმულიდან. ხომ საინტერესო ის არის, რომ ამ საშინე ჯურღმულში ჩვენ თვითონ ხვდებით ჩვენი ნებით. ღმერთს ამოვყავართ, ჩვენ ხვდებით. და აი მე ალბათ პირდაპირ უნდა გადავსულიყავი ამ კიბის, ესე არ არის პატარა წიგნი, ერთ საკვირაო ქადაგებაში, რა თქმა უნდა, სულ ვერ მიმოვიხილავ და ფრაგმენტულად უნდა ამომეწერა და დამეწყო უკვე პირდაპირ ალბათ. მაგრამ ერთი რამ მოხდა, რის გამოც მე აი როგორც შესავალს ესე დავიწყებ ჩემ დღევანდელ სიტყვას, ჩემ დღევანდელ ქადაგებას. მით უმეტეს, რომ მე აი ეს რაც მე შემეთქვა და რაც მინდა თქვენს გაგიზიარო, ჩავთვალე რაღაცნაირად პროლოგად, წინა სიტყვაობად აი იმ თემის, რაც დღეს მინდოდა მომეტანა თქვენთვის ამ კიბის შესახებ, მესაუბრა იმის წინა სიტყვაობად, პროლოგად ჩავთვალე და ამიტომ მინდა რომ არ გამოვტოვო და ვფიქრობ რომ სული სასარგებლოს იპოვით ბევრს და ამიტომ მინდა გითხრათ რა დამემართ. ესე იგი, ხშირად მე მომიყოლია, ამით ალბათ თავს არ გაბეზრებთ, ეს საინტერესოა, როგორ ემზადდება მღვდელი საკვირაო ქადაგებისთვის. Ну დაახლოებით, უკვე პირა საღამოს, ბევრჯერ მიტყვია მე თქვენთვის, უკვე გადავავლებთ ხოლმე თვალს მომავალ კვირას, რა ვისი ხსენება, რომელი სახარება იკითხება, რომელი სამოცხილო იკითხება და შემდგომ უკვე უბრალოდ გადავავლებთ თვალს და ორშაბათ დილიდან თუ გვაქვს დრო უკვე ვიწყებთ ქადაგების მომზადებას. და მე ესე გადავავლე თვალი სახარება სამოციქულოს, მაგრამ რადგან ვიცოდი რომ იოანე კიბის აღწერილის ხსენება უკვე თქვი, რომ ალბათ აი ამის შესახებ ვიქადაგებ და მოვამზადებ სიტყვას. და როცა დავიძინე, ესე იგი კვირა ღამეს, სადღაც 4 საათზე გამეყვიცი. ვიფიქრე კიდევ დავიძინებ მეთქი და 5-ის ნახევრამდე ვიყავი ესე არ ჩამეძინა და ვიფიქრე რომ ყილად კარგავ დროს, მეთქი ავდექი და ჩვენთან ახლა ყველა ოთახებს შუბავშებია და ამიტომ რო არამი შემეწუხებინა და არც მე შეწუხებულიყავი, შეეწუხებინა ვინმე ჩემი თავი, ავდექი და ჩავედი სარდაფში. Ну სარდაფი მოწყობილი გვაქვს ისე როგორ ჩეულებრივი ოთახები, იქ სიმყუდროვე ვიპოვე, ერთ ოთახში დავჯექი, გავაღე სარკმელი ჰაერისთვის და დავიწყე, ესე იგი, ქადაგების მომზადება. და ეს იოანე კიბის აღწერილის წიგნი, ეს კიბე არის 1986 წლის წიგში დაბეჭდილი საეკლესიო კალენდარში. და გადავშალე, ესე იგი, წიგნი და პირველივე რაც, ესე იგი, კვირა ასე დაიწყო, ახალი კვირა,
ჩემთვის გადავრჩელი ნახე პატრიარქის სურათი 1986 წლის ახალგაზრდა პატრიარქს ან ჩვენი პატრიარქი ეხა ძალამაზია და მაშინ ახალგაზრდული სილამაზით იყო მოსილი და ძალიან გამიხარდა რომ კვირა დღე ესე ბედნიერად დაიწყო პატრიარქის შემონათებით და ძა გავიხარე კარგის ნიშნად რა თქმა უნდა ჩავთვალე და ესეც არის და რაღაც სულიერი სიხარული დამეუფლა და უნდა გადამეშალა ეხა კიბისკენ მაგრამ ვიფიქრე რომ მოდით 1986 წლის ეპისტოლეს წავიკითხავთ სახალხო ეპისტოლეს თან რა არის იცით რომ აი წინა დიდი მარხვის მეოთხე კვირა ხო იყო და იოანე კიბის აღწერილის სცენა ხო იყო მაშინაც და ეხლა გავიდა თითქმის ერთი წელი ასე რომ რაღაც ახალი წელი ვიტყვი დავჯექი და დავიწყე კითხვა ამ დიდებული ეპისტოლის 1986 წლის სახალხო ეპისტოლის და ვკითხულობ ახალ წელთან შეხვედრისას ყოველთვის რაღაც უჩვეულოსა და განუმეორებლის განცდა გვეუფლება ახალი წელი რას მოგვიტანს იგი საით მივდივარ და რას ვესწრაფვით იმდენა საინტერესო კითხვები დასვა პატრიარქმა 1986 წლის სახალხო ეპისტოლეში მაგრამ ეს იმ წელს არ ეკუთვნის მარტო ეს ყოველთვის დიდებული ეპისტოლე და ყოველთვის შეიძლება რომ წავიკითხოთ და იმდენად დამაინტერესა რომ აღარ გავჩერებულა და მივხვდი თითქოს აი მართლაც ახალი წელი იყო წარმოიდგინეთ ღამე 5-ის ნახევარი და ეს საოცარი დროა ძმანო და დანო საოცარ ამ დროს ჩიტები ჯერ არ ჩიკჩიკებენ ამ დროს ტელევიზორის ხმაც მეზობლებიდან აღარ ისმის კალაქში აღარ ისმის ისეთი დროა ამ დროს მოკრედ ყველას ძინავს ძმანო და დანო ყველას ამ დროს არის ხოლოდ აი ბერები იწებენ ლოცვას აი ამ პერიოდში ბერები დანარჩენ მთელ სამყაროს ძინავს ბერები და ალბათ ის ძლები რომლებიც ჩემნაირად არ ეძინება და იწებენ გადაგების მომზადებას და 5-ის ნახევარი ფიქრობ ახლა თან კითხულობ ეპისტოლეს საოცარი ყუდრო ღამე იყო დილა იყო უფრო თენდებოდა ჯერ კიდევ ნელოდა და სხვათაშორის გავიფიქრე ესეთი რამ ამ დროს ეს ყველა საუკეთეს დროა ქურდებისთვისაც მაგრამ ჩვენმა მთავრობამ მოსპო ქურდები და გამორიცხულია ესე იგი ბერები და უძლების დროა მარტო და ამ დროს ისეთი საოცარი სიჩუმეა და კითხულობ ქურდის არ მეშინია და ქურდების აღარ მეშინია და კითხულობ პატრიარქის გადაგებას ამ ეპისტოლეს და თან ფიქრებში მოდის ესეთი რამ აი ზუსტად როგორც გალაქტიონის ლექსია ესე იგი სარკმელი ღია მაგ და დაუბერა სიო და გამახსენდა ეს ლექსი რომ ღამე იწვის დნება სიო სარკმლით მონაკროლი იქ ვერთა მე მგონი ზღაპარს მეუბნება და მე აი თითქოს ღამის რაღაც იდუმალებას მეუბნებოდა და აი ასე ნენელა ხან ფიქრებში ხან ამ დიდებული ეპისტოლეების კითხვაში მიყვედი პატრიარქის სიტყვას გავნაბზო თავისი ბუნებით ადამიანი მიირთვის ბედნიერებისაკენ ესა როგორც მთელი საზოგადოების ისეთი თითოეული ინდივიდის ცხოვრების განსაზღვრელი ყველა დროსა და ეპოქაში რა დიდებული რამა რა დიდებული მიგნება მართლაც ესა ბედნიერება ყველა ადამიანს გინდა მუსულმანს გინდა კათოლიკეს გინდა მართლმადიდებელს გინდა ურწმუნოს გინდა მორწმუნეს ყველა ადამიანს უნდა ბედნიერება ამაში მე მგონი შევთანხმდები თუმცა ამბობს პატრიარქი საკითხავია შეუძლია კი პიროვნებას მოიპოვოს ჭეშმარიტი სიხარული ან და სწორად ეს მის მას ბედნიერების არსი ესე იგი არ ვიცი გონება იმ დროს გამინათ და თუ ეს ეპისტოლე ადრეს ალბათ კი არა ნამდვილად ქონდა წაკითხული რაღაც საოცრად ხედავდი ამ სიტყვებს ჯერ რა საოცარი იყო კითხვები პასუხობს კითხვებს პატრიარქი სულ კითხვები ჯერჯერობით კითხვები და ამ კითხვებითაც პასუხს გასცემს თუ ხარ თუ დაუპირდებით კარგად და უკვე ისეთი შეგრძნება მაქვს რომ მე კი არ ვკითხულობ პატრიარქის ეპისტოლეს არამედ დილი პატრიარქი მესტუმრა აი ესეთი ცოცხალი და ის მესაუბრება მე
ის მიხსნის, როგორ უნდა მოამზადო გადაგება. Და რაღაც აი ამ ზნობამ ისეთი დიდი სიხარული დაბადა ჩემში, ძმანო და დანო, რომ უკვე კიბე დამავიწყდა, რომ იქით გადავშალო და ამ ეპისტოლეს კითხულობ ბოლომდე, დიდი, ესე იგი, დიდი მონდომებით. ზოგს სიმდიდრე გონია ბედნიერება. ცდილობს დააგროვოს იგი და თუ სურვილს აისრულებს, მიხვდება, რომ ბედნიერება ამაში არ ყოფილა. იქნებ იგი ხორციელ მოთხოვნილებაშია, პასუხი აქაც უარ ყოფითია. რადგანაც ნებებს აყოლილი კაცი სულ უფრო სარიელდება და იფიტება შინაგან. ვერც ფსოდნა, ვერც თანამდებობა შეძენს სიხარულს კაცს, მას სადვეძიოთ იგი. არის კი ვინმე ბედნიერი ამ ქვეყნად? ბედნიერია წმენით გამტბარი, ვინც მოყვარისათვის ცხოვრობენ. მათზე ზრუნვით დაილევია, ვინ ჭეშმარიტებისათვის ათას განსაცდელს გადაიტანს, ბედნიერი ხარ, თუ აღასრულებ ვალს ღვთისა და ერის წინაშე. თუ შეუდგები უსასრულო გზას განწმენდისას და იქნები სრულ, ვით არცა მამა თქვენი ზეცათა ისრულარს. აი მაშინ მოიპოვებთ ნამდვილ სიხარულს, რომელსაც ქვეყნად ვერაფერი შეედრება, რომლის ხელყოფასაც ვერავინ შეძლებს. ძალიან იმოქმედა ამ სიტყვებმა ძმანო და დანო და შემდგომ პატრიარქი კითხულობდა ეპისტოლეს და თითქოს პატრიარქი მესაუბრება და ამ დროს შორიდან მოისმა ნენელა მეეზოების ცოცხის ესე დაგვის ხმა, ცოცხის ხმა და რაღაცა ისეთი რამე ყოფილა, ეს აი ჩიტების ჭიკჭიკივით და რაღაც საგალობელივით და რაღაც ჰარმონია ძმანო და დანო. და აქეთ ხან, ესე იგი, ამ ღამის უდროებაში რაღაც ხმებს ვიჭერ და ვფიქრობ, ხან პატრიარქის ამ ეპისტოლეს კითხულობ და რაღაც შინაგანად ვარ ნეტარებში. განაგრძობ კითხვას, მაგრამ რა არის ნიშანი მორწმუნეობისა, ქრისტიანობისა? ქრისტესთან ყოფნა გულისხმობს ეკლესიასთან სიახლოვეს, ქრისტეს სიყვარულს და ამ სიყვარულთან მრევლის ზიარებას. ეკლესია ეხმარება პიროვნებას არამარტო ცოდვათაგან განწმენდაში, არამედ ღმერთთან მიახლებაში. და ვერტიკალური ჭრეტა ცისა და მიწისა ერთობა სრულყოფილების კიბეზე, პატრიარქმა ესე კიბე აღწერა. ამაღლება ადამიანის სულისა და ზრახვის ღვთისკენ მიმართვა და მასთან სრული შერწყმა. აი ეს ეპისტოლე ნახევარი ეხება ძმანო და დანო აი ასეთ მნიშვნელოვან კითხვებს, სულიერ კითხვებს და პასუხებს. მერე იწყება ოჯახის ბედნიერებას, ესე იგი, ისე ლამაზად ყოხტა, აი როგორც გენიოსი მხატვარი რო დახატავს არაჩვეულებრივ ტილოს, გენიალურ ნახატს, აი ესე პატრიარქი ამ სიტყვებით ხატავს, დახატა ეს არაჩვეულებრივი ეპისტოლე დაწერა, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხოთ ცალკე, აი 1986 წლის ეპისტოლე ძმანო და დანო. და პატრიარქი ამბობს, რომ ოჯახური წავიკითხე ესეთ რა მოყავს იგავიდა სოლომონ ბრძენის სიტყვები: დედაკაცი მხნე ვინმე პოს, თუ კაცმა პოს, დედაკაცი მხნე ვინმე უპატიოსნეს არს ანთრაქთა მრავალთვალთა. ესე იგი, რას ამბობს ამით სოლომონი, რომ დედაკაცი, ესე იგი ოჯახისთვის გამზადებული, რომ ოჯახი უნდა შექმნას დედაკაცმა, არისო ანთრაკ, ესე იგი პატიოსანი თვალი, რომ წარმოვიდინო ბრილიანტები, ხო? აი რამდენიც გინდა, მრავალ ბრილიანტზე უკეთესია ქალი. ესე იგი, რას სიმდიდრეა ქალი, ძმანო და დანო. და უცებ გამახსენდა, რომ სათაშორის ეს მე წავიკითხე, ეს ჩემი ლიტონი, ესეთ სიტყვები კი არა, ეს რომ უბრალოდ რაღაც მოფიქრებული ან ვიღაცის ჩორი, ჟურნალში წავიკითხე, საპატრიარქო ჟურნალში, რომ აი 16 წლის და 45 წლის, ესე იგი ისეთი ასაკები, რომელიც უკვე ქალი მზადარი ოჯახის შექმნას, აი 45 დაგვიანებულია, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, არის შანსი რომ ოჯახი შექმნას, აი ასეთი ასაკის ხალხი არის საქართველოში 900 მილიონი.
მერეს რო წავიკითხე გულიკინ აღამ გამისკდა. საერთოდ რაღაზე ვფიქრობდა, რაღაც ვაშენებდა, რასაკა დაღუპულია, თუ ამას არ მივხედე, ძმანო დადამ. და ამ წაკითხვის შემდეგ ამ სოლომონის ამ სიტყვების გამახსენდა და ესეთი რამე თქვი, რომ ესე იგი ეს 500,000 ნახევარ მილიონი ქალი მიმოფანტულია საქართველოში. და ნახევარი მილიონი ქალი თელ საქართველოს, როგორც აი ბრილიანტებით რო აავსო საქართველო, აი ამას ნიშნავს. და როგორ ქართველი კაცი ამ სიმდიდრეს ვერ იყენებს ძმანო და და. მაგრამ ნუ მოდით ახლა ეს სხვა თემა, დიდი მარხვა. ჩვენ გადავიდეთ და დავასრულოთ. პატრიარქის ეპისტოლე თავდება აი ესე საოცარი სიტყვებით. როგორი დიდი ოჯახი არ უნდა კონდეს კაცს? ნათესავების და მეგობრების რა ფართო წრეში არ უნდა ტრიალებდეს ადამიანი? ადრე თუ გვიან მარტოობა მაინც ეწია. და აი მოწმუნესათვის ეს არის უფლის სიახლო. უწმუნოთათვის კი ეს არის მეტად ძნელი. ისინი კარგავენ სიცოცხლის ას ტანჯვა და შიში იპყრობ. შეწუნებულები ცდილობენ გაექცენ საკუთარ თავს. აი ესე იგი, რა დიდებული მარგალიტია, რა დიდებული განძია სარწმუნოება ძმანო და დანო, რომ გვეხმარება ყველა პერიოდში, არა მარტო ახალგაზრდობაში, მეერე ყველა ბოლო ჟამსაც, აი ყველაზე მთავარ ჟამს, როდესაც მარტო რჩება ადამიანი, როდესაც უკვე გასვლის დროა, აი იმ დროს მორწმუნეს წინ იშლება, ახალი ცხოვრება იწყება. ხოლო ურწმუნოსათვის ყველაფერი მთავრდება და მართლაც უსასოებაში ვარდება ადამიანი. და როდესაც დავასრულე შემდგომ დალოცვა პატრიარქის ეპისტოლეში და დავამთავრე კითხვა, აი ზუსტად აღვივსე დიდი სიხარული ძმანო და დანო. თან უკვე განათ დაოდნავ და იმდენად დიდი სიხარული მქონდა, გადავშალე უკვე ეს არაჩვეულებრივი წიგნი კიბე და რო უყურებდი ამ კიბეს, რაღაცა ეს წიგნი სულ მაქვს სახში, მაგრამ ზოგჯერ ვერ ამჩნევ, ხო? ზოგჯერ გამოჩნდება და იმ მომენტში დავაფიქსირე, რა სიმდიდრის პატრონი ვიყავ. არა და ეს წიგნი ძმანო და დანო ღირს, ნუ 10 ლარამდე თუ 7 ლარამდე და შეიძლება ესე იგი აუწონელი განძი იყიდო ამ 10 ლარად. აუწონელი. და როდესაც დავაფიქსირე, რომ რა განძის ფლობელი ვარ და მიჭირავს ეს წიგნი ხელში, საოცარი რამე დამეუფა. აი როგორ აღწერო, არ ვიცი. გინაღამ გავგიშდი, აი შიგნით ქარიშხალი რო დაიწყოს, გარეთ კი არა, აი ქარიშხალი, შიგნით დამემართა ქარიშხალი, რაღაც ბედნიერების გან. და რაღაცაეთ მინდოდა მეცეკვა მეხტუნავა, აუყვირებულიყავი ერთი ამბავში რო და არც არის გასაკვირი, ხო, იც ვიცი ჩვენ ახლა რუცებ რო გამდიდეს კაცი ოჯახში რა მოვა, ხო? ა დუტა მანქანას რო მოიგებს და რო ეუნ რა წივილკივილია ხოლმე სახში და მე მანქანა კი არ ეს აგვიქვი როგორც სასწაული სიმდიდრე, აუწონარი სიმდიდრე ძმანო და დანო და რაღაც უდიდესი სიხარული მეუფლებოდა. და მართლა წარმოვიდგინე რა დამემართა მეთქი და ალბათ ის რომ აი ამ განძის პატრონი რო ვარ, რაღაცნაირად რო დავაფიქსირე აი ეხლა ამ წუთში, ამ წამში, იმიტომ არის ეს დიდი სიხარული და ალბათ მართლაც ესე იყო. და წარმოვიდგინე მართლაც ეხლა ვინმე რომ მოიტანოს პომრები, ბრილიანტები, ჯერ ერთი ბრილიანტი დაშენდება ხო ოჯახიდან, ბრილიანტები, პომრები და ეს წიგნი კიდე იმაზე უფრო ძვირფასია, მართლაც აი ბრილიანტები რომ მოიტანო ოჯახში, რა დაემართა мама, რაგიც სერიოზული არ უნდა იყოს, დაიწყებს ხტუნავას. დედა ცეკვას, რაღაც არანორმალურ ილეთებს გააკეთებს. და ბავშვები წიხად დავდომილი თუ ყავთ ოჯახში, ავანთო. და ვერ ხება, წამოხტება და ისეც დაიწყებს ხტუნავას და ამიტომ ფიქრობდი რომ კანონზომიერი ეს და არაფერი არ ხდება. რაღაც ისეთი, არა რაღაცნაირი ნამდვილად კანონზომიერი და ნორმალური და არა რაღაც სულელი და რაღაც საოცრად ჩახუტებული ამ წიგნი დავდიოდი და ვეღარ გავჩერდი იმ კედლებში და გამოვედი გარეთ, რომ სივრცე მინდოდა უკვე, სივრცე და გამოვედი გარეთ. და შემდგომ როცა ცოტა დავწყნარდი, კვლავ დავჯექი და დავიწყე ამ დიდებული წიგნიდან ფრაგმენტულად ამოვწერი ადგილები, იმიტომ რა ამ წიგნს ხო მთლიანად ერთი კვირის გადაგებაში ვერ ჩავატევთ და
ვერ მიმოვიხილავ. თუმცა იმდენი ვილაპარაკე თუ უკვე რომ ალბათ ძალიან კიდე ბევრი რა ვილაპარაკოთ, მაგრამ ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ ცოტას თვითონ კიბეს შევეხები თუ რა დიდებული ციგნი. ხო, მაპატიეთ მე, არ ვიცი დავბერდი და ადრევა თუ არა, აუცილებლად ჭირდება უკვე კონსპექტი და ხშირად ვიყურები. კინალამ გამომჩა ერთი მთავარი. რა აზრები მომივიდა, იცით, ჩახუტებული ციგნი დრო დავდიოდი ამ კიბით. რო ვამბობდი, ყვიროდი შინაგანად, ისე გავყვიროდი მართლა შინაგანად, აი ხმა. ყვიროდი, აი ესეთ რამეს. ყველა ჯურის და იდეების მატარებელმო ყვიროდი. წარმოაჩინეთ ციგნი თქვენ უფრო დიდი, უფრო ღრმა, უფრო შინაარსიანი, ვიდრე კიბია. აი ეს კიბე, ეს ციგნი არის მტკიცება ქრისტიანობის ჭეშმარიტების. და მართლაც დავსვათ ეს კითხვა. და წარმოაჩინო ნებისმიერი ჯურის, ნებისმიერი იდეის მატარებლებმა, სხვა იდეის მატარებლებმა, ამნაირი რამ, ამნაირი ფსიქოლოგიური, ამნაირი ღრმაც დომა ადამიანის სულში, წარმოაჩინო. და რა თქმა უნდა, ისინი ჩემ წარმოდგენაში თავ დახრილი იყვნენ ყველა. მე კიდე მიხაროდა, ვაფრიალებდი ამ წინგს, როგორც დიდებულ დროშას, გამარჯვების დროშას. დაიძმანო და დანო, მოდით ამოვიღოთ პატარა ადგილები ამ დიდებული წიგნიდან და რადგან ყველაზე მეტად ჩვენ გვებძვის აპარტავნება, მეც აპარტავნების იქ სადაც წერი აპარტავნების თავის შესახებ, იქ გადავხედე იმ ადგილებს. იოანე კიბის აღწერილი გვეუბნება, ეს მე-6 საუკუნის წმიდა მამაი. აპარტავნება უარის ყოფა ღვთისა და მეგობრობა ეშმაკის. აი რა საოცარი სიტყვებია, ესე იგი, მარტო აი ამ წინადადებით შეიძლება ადამიანი გამოსწორდე და განაგდო აპარტავნება. აპარტავნება განკითხვის დედა. აი თურმე ჩვენ რო განვიკითხა ვინმეს, რატო გვემართება ეს? აპარტავნების გამო. განვიკითხა ვინმე რუშს, იმიტომ რომ შენ თვლი რომ შენ უფრო დიდი ხარ იმაზე და წმინდა. აპარტავნება უნაყოფობის სახეა. ესა ყველაზე საშინელი. ესე იგი, რა საქმესაც არ აკეთებ ძმანო და დანო, ხო, ყველა ჩვენ პროფესიის ვარ, ხო, ერთი სხვა, ერთი ექიმი, ერთი მშენებელია, ერთი მწერალი, ერთი ამპარტავანი თუ ხარ, უნაყოფოა შენი ცხოვრება. იმ სფეროში, რა სფეროშიც მოღვაწეო, ნუ არავის არ ეყარები შენ ძმანო და დანო. არავის. და ნახეთ, ამპარტავნება მიზეზია განცოფებისა. აპარტავნება არის კარი ორგულობისა, უწყალოებისა. აპარტავნება არის ძირი გმობისა. აი ღმერთზე რო ამბობ, ანდა რატო ესე არ ხდება, რატო ისე არ ხდება? იწება ეს მხოლოდ და მხოლოდ აპარტავნების. სადაცა დაცემა იქნა, სან ვითარმედ მუნ პირველად აპარტავნება მან დაიმკვიდრა. ესე იგი, სადაც დაცემა იქნება, ეს ნიშნავს, სადაც მოხდება დიდი ცოდვა. ეს მოხდა იმიტომ, რომ ხარ აპარტავნე. გამიგე? აი ზოგჯერ ზნეობრივად ცხოვრები ადამიანიც, რო ცხოვრობ ზნეობრივად, მაგრამ თუ არის აპარტავანი, ღმერთი მას დაცემს დიდ ცოდვაში. იმიტომ, რომ გახდეს თავდაბალი. იმიტომ, თავდაბლობის გარეშე საერთო წარმოუდგენელი უაზრობა სულიერ ცხოვრება. მაგრამ ჯობია დრო ატარო მაშინ. ესე იგი, იმდენად საშინელი ცოდვა ეს აპარტავნები. და როდესაც აპარტავანი დაეცემა, იმაზე კი არ ფიქრობს, რომ უფალო შემიდევ ესეთი ვარ, არამედ იმაზე ფიქრობ, ეს მე როგორ მომივიდაო. ესე იგი, იმდენად აპარტავნები. Ну ეს ჩვენზია ლაპარაკი, სხვაზე კი არა ვინმე, ჩვენ თავზე. შემდეგ უკეთ უწინაშე უფლისა, საძაგელა ყოველი გულითა მაღალი, ესე იგი აპარტავანი ღვთის წინაშე არის. ესე იგი, ვისაც ყველაზე მეტად უყვარს ადამიანი, იმის წინაშეც კი საიზღრობა, საიზღარი ესეთი ადამიანი. ვიღა შეიყვაროს იგი სხვამანო? ასეთ რო ამპარტავნება ძმანო და აი ხშირად ვამბობ ჩვენ ბძულს ადამიანები, მარტო ჩვენ თავი გვიყვარს, ეს ამპარტავნების ბრალი, სხვების ბრალი კი არ არის, რო ამბობთ მე ყურადღებას არავინ მაქცევს და მე რატომ მივაქციო? და ეს საშინელი სატანური სიტყვებია ძმანო და და ჩვენ ჩვენი ბრალი ეს, როდესაც ვინმე მოყასი არ მიყვარს, ჩვენი ბრალი. იმიტომ რომ და ჩვენც არავის არ უყარვართ ამ ამპარტავნების გამო. ისინიც ყველა ამპარტავნებია, იმიტომ არ უყართ. ესე იგი, ღმერთს არ უყარს ამპარტავნები და კაცი როგორ შეიყვარებს? გამიგეთ.
სწავლა ამ პარტავანთა დაცემა ცოდვათ. ესე იგი, ამ როცა დაეცემა ადამიანი ამ თამდამლობას ასწავლის უკან. ნუ აღიმაღლებ თავსა შენსა, რამდენსა იხწოდე, ხო ითიხაო და მიწისაგანო. რამე თუ მრავალი ზეცით გარდამოცვივდე, უხორცონი და უნივთო. ესე იგი, ამ პარტავნება დაგუპავსო, რამე თუ ჩვენ კი არა ანგელოზებიც გადმოცვივდნენ ამ პარტავნების გამო ზეციდან და ადამიანს რა გამოუ. ამ პარტავანს არა სახმარარს ეშმაკი, რამე თუ იგი თვით მტერი არს თავისა თვისისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია. ესე იგი, ეშმაკიც კი არ ჭირდება ამ პარტავანს, გამიგეთ? რატო? იმიტომ რომ ეშმაკი იმ ადამიანს ჭირდება რა გაგებით? ეშმაკს უნდა რომ აცდუნოს ადამიანს და ებრძვის მას. ხოლო თუ ადამიანი ამ პარტავანია, მას არ ებრძვის ეშმაკი. იმიტომ რომ უკვე იცინის, ხოლო კი არ ებრძვის, იცინის ის უკვე მისი ლუკმა. ეხა რა ძლებს ამ პარტავნებას? ერთი ოდენ არს, რომელსაც ძლევად შემძლებელ არს ამ პარტავნების ეშმაკის. ესი არს მარადის ბრალობა თავსა შენსა წინაშე ღვთის. უკვე თუ მარადის აბრალებდე თავსა შენსა, ამ პარტავნება ვერ მოგეკარება. ესე იგი, როდესაც ჩვენ და ეს ასე ვთქვათ, კაი გაგებით, კარგი ილეთია ძმანო და დანო. არა მარტო სულიერ ცხოვრებაში, ყოფილ ცხოვრებაშიც. აი მაგალითად, ხშირად არის ოჯახები ინგრევა ისეთ სისულელეზე, ძმანო და დანო. ისეთ უბრალო რამეზე ინგრევა ოჯახი. აი რაზე? ცოლის ამპარტავნებაზე, ან ქმრის ამპარტავნებაზე, გაბრას და რაღაცაზე ქმარი, ცოლმა უთხრა რაღაცა და წავიდა სახლიდან. რამდენი დაنگრეულას, ან ცოლი გაბრაზებულა და ამპარტავნებით აღარ ელაპარაკება ქმარს და დაირვა ოჯახი, გავიდა წლები არ ელაპარაკებიან, იმ კაცს რა ვერს ხვაკალიპო და ასე შემდეგ. აი ამ ამპარტავნების გამო, რის გამო? რომ ერთ შეიძლება მართალი ხარ ცოლია თვანი, ან პირიქით შეიძლება ცოლია მართალი ქმარია თვანი, მაგრამ ნახეთ, აი ეს ხერხი რო ეხმარა ან ცოლს ან ქმარს, ოჯახი არ დაنگრეულა. რა ხერხი? მართალი ხარ ცოლო, იმქანმა უნდა თქვას, არა უფალო, მე ეს ჩემი ცოდვების გამო მითხრა ქმარი, ეს ჩემი ცოდვების გამო მოხდა ეს, მე ვარ აქ დამნაშავე. მაპატიე უფალო და ქმარსაც ეთქვის, მაპატიე მე ვარ დამნაშავე, ქმარს გაუხარდება, ჩაეხუტება და შერიგდება. ამ პირიქი ცოლმა უთხა რამე, ქმარმა ის კი არ უნდა თქვას, აპარტავნებით რომ ეს რა მითხრა, რა მაკად, რანავე უნდა თქვას, უფალო, ჩემი ცოდვების გამო ხდება ეს. დიდება უფალო და ერიკ ჩენდობა უთხარს ცოლს და აი რა დიდებული ხერხია ძმანო და დანო რომ განაგდო ეშმაკი და რამ ხელა რამია რომ ოჯახი შენარჩუნდება. ასე რომ რა უბედურება ამ პარტავნებ და რომ არ გაგვიგზერდეს კიდევ მე მინდა თუმცა ეს ერთი ისეთი მარგალიტები მაქვს ახლა რომ ეს რო არ გესროლოთ არ შემიძლია. ვიხილე რომელთამე თანა გლოვა, ვიხილე სხვათა თანა გლოვაი ამისთვის. ესე იგი, ხშირად გვეუბნები, მამო არ მაქვს სინანული, არ ტირივარ ცოდვებზე. გამიგეთ? და ნახეთ, ივანე სინელი აღწერს ერთ მონასტერს, სადაც მოიხილა რომ ვიხილეო ბერებიო, ესე იგი, რამოდენიმე ბერი, რომლებიც ტიროდნენ იმისთვის, რომ სხვათა ტირილი ნამდვილ ბერების გლოვა, ცოდვათა ტირილი იხილესო. აი ამის გამო ტიროდნენ, რომ აი ჩვენ არა გვაქვს ესე იგი სინანული. ჩვენც აი ესე უნდა მოვიქცეთ, რომ მეტყვის ბრელი არ მაქვს სინანული ცოდვებისათვის. აი ზუსტად ეს უნდა ვქნათ ჩვენ, რომ აი ხო და ამისთვის ვიტიროთ, რომ არ გვაქვს. ამისთვის დამწუხდეთ, რომ არ გვაქვს. და შემდეგ ყოველსავე ხილულსა განანათლებს მზე. ნუ ცხადია, მზე რო ამო განანათებს სიბნელეს. და ყოველსავე კეთილსა საქმესა განამტკიცებს სიმდაბლე. ესე იგი, თუ ადამიანი სიკეთეს აკეთებს და ამპარტავნულად აკეთებს, ეს არ არის სიკეთე, იშლება. და უკვე თუ რაი არ იყოს ნათელი ყოველივე ბნელას და თუ არ იქნება მზე, შუჩაბნელდება ყველაფერი, უკვე თუ არ იყოს სიმდაბლე, ყოველი შრომა ჩვენი წყალში ჩაყრილია. და ბოლოს მონაზონსა ვისმე, რომელი მოსწრაფე იყო სიმდაბლისა სანატრელისა მოგებად, მოუხდეს ეშმაკი. ესე იგი, ერთი ერი იყო მონაზონი, ერი ერს ნიშნავს,
ესე იგი, ერთი კაცი იყო ბერი, მონაზონი იყო და მოუხდა, ესე იგი, ეშმაკი მოუხდა და დასთესა ქება მათ მიერ გულსა შინა მისა და დაუტყო ქება. გამიგე? რომ აი რა კაი ბერი ხარ, აი ყოჩა ხრა ძლიერი ბერი ხარ, აი რა კარგი კეთილი ხარ და ასე შემდეგ. და მოაგონა ბერმა ნეტარმა მოიგონა ღონე კეთილი ძლევად მათ და მოიფიქრა ესეთი რამე ამ ბერმა. რო ესე იგი რო აქებდა ის ეშმაკი მოქმედებს ადამიანზე ქება რა, ხო და ადგა და მოიბდა ამისთვის რო ეძლია ეს ქება ეშმაკის, ამიტომ ადგა და ესეთი ხერხი მოიგონა. ადგა და დაწერა კედელზე, თავის კელიაში, კედელზე დაწერა დიდი ასოებით: სიყვარული სრული. სიყვარული სრული ხო გესმით რა არის? ესე იგი დაწერა იმან ეტალონისთვის. სიყვარული სრული, ჩვენ თუ დავაკვირდებით არავინ არ გვიყვარს, ჩვენ თავის გარდა. თუ ვინმე გიყვარს, შვილი გიყვარს, ისეც თუ გაგვაბრაზა აღარ გიყვარს, მტერზი აღარ არის ლაპარაკი რომ მტერის სიყვარული და სიყვარული სრული, ეს სასწაული, ანუ იგულისხმება რომ გიყვარს მტერი. ზოგჯერ ჩვენ რა გვემართება, ხო? ჩვენ ზოგ ადამიანს დავინახავთ, გვეზიზღებ, არის ესეთი გრძნობები ხოლმე, არ ვიცი რატომ, რისთვის, არის ესეთი გრძნობები მოდის ადამიანს და სიყვარული კი არა ჩავარტყად მინდა რაღაც თავში. ან გაგვაბრაზებს, ან ისე უბრალოდ ვიზუალურად არ მოგწონს. ასეთი გრძნობებიც ხდება და სიყვარულის სრული დაწერა. შემდეგ სიმდაბლე ანგელოზებრივი დაწერა მეორე სიტყვა. ანუ ჩვენ სიმდაბლე საერთოდ არ აქვს, თუ კარგად დავაკვირდებით. სხვებზე არ ვამბობ, ოჯახის წევრებმა რომ რამე გვითხრას, იმათ ვეჩხუბებით. და სხვამ რომ რაღაცა გვითხრას, ამას მოუთმე. ესე იგი დაწერა სიმდაბლე ანგელოზებრივი. შემდეგ ლოცვა წმინდა. ჩვენ ხუთწუთს რო თუ ვილოცებ დღეში დილი, ყველა უკლებლი 50% პრობლემა არის დილის და საღამოს ლოცვებს ვერ ამბობს. ხუთწუთიან ლოცვებს. ესე იგი, ხუთი წუთი რო ლოცვა არ შეგეძლება კაცს, ხო? და ამან დაწერა, რომ ლოცვა წმინდა, ანუ სულ ყოველ წამიერი ლოცვა. და შემდეგ სიწმინდე გამოუთქმელი დაწერა მეოთხე. სიწმინდე გამოუთქმელი რა არის? გონებაში სულ კარგს რო ფიქრო, სულ ლოცვა რო გიტრიალებ, სულ ღმერთზე და ჩვენ კიდე გონებაში ღმერთს კი არ ფიქრობ, სულ ჯერდი გონებას უკვე აღარ ფიქრობ, სულ ტელევიზორზე ვზივარ და გონება გვაქვს ჩადებული ტელევიზორში და რაღაცა სუნდი ფიქრიც კი უკვე რაღაც დონეა. იმ რაღაც მაინც ფიქრი და კიდევ მრავალი ამდაგვარი სათნოებები დაწერა კედელზე. და ნახე რა გააკეთა. როდესაც იყო და იღწოდა ეს ბერი, თუ მოვიდოდა, ესე იგი, ეს საშინელი ეშმაკის ქება დიდება და დაიწყებდა ქებას ეშმაკი, მივიდოდა ამ კედელთან და აღმოიკითხავდა და ეთყოდა თავის თავს. ეს ეშმაკი ხო ეუნებოდა, ან თავის ფიქრიც ხო ეუნებოდა, რომ აი კარგი ხარ, რომ მაგარი ლოცველი ხარ, ჩვენც ხო მოგდის ესეთი რამე. ეშმაკი ჩვენც გვებრიდა, გვეუნება ხანდახან რაღაცას წავიკითხავთ, თუ მოწყალებას გავაკეთოთ, რასაც გავაკეთოთ, გვეუნე, ორ რა მოწყალე, ორ რა წმინდანი ხარ, ორ რა ლოცველი ხარ, ორბელო თავის თავს ეუნება. შესაწყალო. აჰაო, აბა წაიკითხეო სრული სიყვარული, აბა სადგახ შენ? მართლაც. სრული ლოცვა, აბა სადგახ შენ? და ამით განაგდებდა აი ამ შემოტევას ქებისას. ძმაროდან ეს ჩვენც უნდა გავაკეთოთ. ხო, ეხა კედლებზე კი არ დაწერო თქვენ. ხოლმე მე მშობლებს საყვედურს მეტყვიან მე. არის საკანცელარიოში იყიდება არაჩვეულებრივი, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა რომ გააკეთონ. ის დასამაგრებელი, ფლომასტერი, ესე იგი ფურცლები შეგიძლიათ აი ესე ჩამოწეროთ, ეს კი არა მარტო. რაც მოგეწონება სასულიერო წრუწუნა ხდები, ჭიაჭველა ხდები, აპარავდები. პირდაპირ შენი სულიერი სარკია. ვინმეს ხო გონია, რომ ლამაზია, ხო? აი თქვა უშნო ადამიანს სარკე რო არ კონდეს და ეგონოს თავი ლამაზი და რო დაანა თავის. აი ეგეთი რამ სულიერი გაგები. ჩვენ ხო ხიფში ვარ ყველა, ჩვენ ხო ყველა გონია რომ კარგები ვარ. აი ამ წიგნს რო წავიკითხავ, აი მანდ გამოჩნდება რა კარგებიც ვარ. და
და ეს არის კიბექვია, მაგრამ მეორენაირად მე დავარქვამდი სულიერი სარკე, რომელშიც მოჩანს ჩვენი სამართლინო სულიერი მდგომარეობა. და მე მინდა დავასრულო ასევე კიბის აღწერის ამ დიდებული წიგნიდან ერთი ამბით, რომელიც ძალიან სასარგებლოა სულისთვის და ამით დავამთავრებ. იყო ერთი საშინელი ავაზაკი, ასე წერია ამ წიგში. Ну, ალბათ რომ წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ ნაცნობობაში ჩვენს ვინ იყო ჩვენ პერიოდში ესეთი ავაზაკი, რა ვიცი, გიჟუა მახსენდება, ხურცილავა მახსენდება, კიდე ვიღაცები ახალციხელი ხელი გოგია მე მგონი, ვაშკაცი კაცი იყო, ქურდი იყო, მაგრამ ვაშკაცი რაღაცნაირი იყო, ხო, ნუ აკაჭაღი იყო, ხო? აკაჭაღი თუ რა ვიცი, რაც გინდა ის და აი ესეთი იყო, რაც აქ არის აღწერილი. კიდე რა ვიცი, ვინ ქართველები ირაკლი ისხნელები რო იყვნენ, დები ირაკლი ისხნელი იყო, მათი ძმა დეს იყო საოცარი ყაჩაღი, ნუ რა დავარქვათ, რა არ ეწინოთ მე ვინმეს. ქურდები იყვნენ, მაგრამ ქურდი ქვიოდა. იცით როგორი კაცი იყო? შიში ზასწებდა თელ საბჭოთა კავშირს. თელ საბჭოთა 4ჯერ იყო მე მგონი დასახვრეტა. წარმოგიდგენთ და ეს ჩვენი დები ისხლელები მივარდებოდა სტალინთან დაუჩოქებდნენ და შეიწყალებდა სტალინი დასახვეტრად გამოიყვან, შეიწყალებდა სტალინი და ბოლოს სტალინს უთქვია: აბაო, უარი თქვასო ქურდობაზეო, ისხნელმაო, თქვენმა ძმა სულ გამოუშვებ ციხიდან და ისხნელ შემოუტყვია. ასე გადაეცითო თავის დებისთვის სტალინსო, სტალინმა სტალინობას დაანებოს თავიო და თუ დაანებებსო, მეც დავანებებ ქურდობას თავსო. და ნუ ეს ხა გადახვევა მოგვივიდა და ეს იყო საოცარი ხალხი, კონდათ უდიდესი დადებითი თვისებებიც, მაგრამ დიდი ბოროტების მიმართულებაც კონდათ და ბოროტებებიც ბევრი ჩაუდენიათ, მაგრამ მე ახლა მაგალითისთვის იმიტომ მოვიყვანე, რომ ეს ავაჟაკი მივხვდეთ რანაირი ტიპაჟი იყო. მონასტერში მოვიდა. აი რომ წარმოვიდგინოთ მათგან რომელიმე, რომ აი ესეთი კაცი ის ისხნელი იქნებოდა თუ ვინმე მოსულიყო და მოვიდა და მონასტრის წინამძღვარს უთხრა აღსარება და გაოგნდა მონასტრის წინამძღვარ. ისეთი აღსარება თქვა. აი ამ აი ესეთმა კაცმა, საყოველთაო ცნობილმა, შიში ზარშოს სემდა ყველას და იცი რა ქნა? ესე იგი, ზოგი ხო არის მოვა პირველად არიცის, პირველ ნაბიჯებს დგავს, ზოგი 20 წელია დადის. აი ესეთი მსგავსი, იქ ბერები იყვნენ 20 წელი, 10 წელი ბერები იყვნენ, 30 წელი და ამნაირი სულიერი დონე არ ჰქონდათ არავის. აი ამნაირი აღსარება რო თქვა ამ კაცს. ესე იგი, გაოგნდა წინამძღვარი და იცი რა უთხრა? ეს ჩვენ არ გვევალებ, ხა არ ფიქრობთ რომ ესეთი აღსარება ვიცი ჩვენ რაც არის, უნდა მიხვიდეთ დელთან, კანონიერ დელთან, თქვა აღსარება და შენდობის ლოცვის საკითხის შემდეგ გეპატიება ის წოდები. მაგრამ აი ამ იმდენად იყო ეს უკვე სინანულში, რომ ეს წინამძღვარი მიხვდა რომ ეს კაცი ამას ამ აღსარებას ხალხშიც კი იტყოდა, იმიტომ რომ იმდენად გადმოქთული იყო და რა ვთქვა, იცი, შენო მეო გაპატიებ იმ შემთხვევაშიო, თუ მოხვალო ეკლესიაში ყველა ბერი რომ მოვაო და გაიხსება ტაძარიო წირვის დროსო, აი მაშინ თუ მეტყვი ყველაფერს ამასო ყველას წინაშე და ამან უთხრა ვიტყვი და მაშინ გამზადა და ეს წინამძღვარი ხო ხვდებით რატო აკეთებს ამას, რო აჩვენოს ამ ბერებს, რომ აი მოვიდა კაცი, რომელიც თქვენზე მეტია, ახალი მოსული კაცი, აი ესეთი სინანულია. და დადგენ ეს ბერები და წინამძღვარს დაავალა, წინამძღვარმა დაავალა 4 ბერს, შემოიყანეთ როგორც რო აი სიკვდილ მისჯილიო, ხა მიარტყით კიდევაცო და მოყავთ ასე, მოგინახიათ სიკვდილ მისჯილებს როგორ მიხავთ, ხელები უნდა გადაუგრიხო და თავი და დაუხარო და ესე შემოყავთ და ყველა უყურებს ეს რამოდენიმე ასეული ბერი გაოგნებული რა ხდება და თან ეს ბერები ზოგი აქეთ წამოარტყამ, ზოგი იქით წავხმას არიღებს. რა სინანულში იყო ესეთი ვაშკაცი, რომ აზანზარებდა მთელ ქვეყანას და კაცს კლავდა და ყველას ეშინოდა მისი და შემოიყვანეს და ეხლა ეს წინამძღვარეუნე ამათ კი შენი ცოდვებიო და სუ ყველაფერი. ისეთი ცოდვები, რომლის გამოც ვიწვით ხოლმე სიცხვილით, ვერუ ზოგჯერ არ გვინდა ვთქვა და ასე და პრობლემა გვაქვს, აი ეს ყველაფერი დიდი თუ პატარა სუ ყველაფერი ამ ხალხის წინაშე თქვა და მთელი ეს
საბერო დასი დაიჩოკა, დავარდა. ესე იგი, და ღმერთს მადლობა უთხრეთ და ბეტანია გააკეთეს, რომ ამ კაცმა ამხილა აი ეს მთელი ეს ბერები, რომ ზოგიერთები იყვნენ ისეთი, ვინც მალავდნენ. და ამ წინამძღვარმა ასე უთხრა იოანე ღვთისმსახურის სინელს, რატო გააკეთე ეს მამაო და? იმიტომ რომ არიან ისეთი ბერები, რომლებიც ვიცი მალავენო ცოდებს. და აი ეს იქნება მაგალითიო და ისენიო, ეხლა ყველა მოვლენ და მეტყვიან, მე ახსარებასო უკვე აღარ შეცხებოდ და მოვლენო. აი ესეთი მაგალითი მიცა იმ ავაზარმა. და გამახსენდა მაცხოვრის სიტყვების სახარებიდან უკანანი პირველი უკანა. ესე იგი, ეს ვითომ ავაზაკი იყო, ვითომ, მაგრამ აი ადამიანი ღვთის ხატია და მსგავსია რა დროს შეინანა, მოვიდა და აი ესეთი სამაგალითო გახდა. დაგლოცოთ, გაკურთხოთ, თამა და აპატიეთ გამიგზელდა სიტყვა.